روسای ساتوراو آوزی دا پریزیدنت از داپیر با میخل سارت آشولی روسای سقوط آرچین بول مستقل است داپیر دارم از این ساتوراو آوزیت او پاسوتی سر دبلبدن اخلاق ایرکلوارم اش شغلاتی آتوسان مستقل بزن خود میخوته کلاسی زدیت رفت سال دبا آوزیت رخت نزد پریزیدنت ما ایتی جنات خدارم سپتیالوری پاستر لبای محمد ابزدونی لبیستی استudent ابیسته سوسیالورا تاوتسالی مستقل بستی جورنالیست ابمرتی دارک ویسوم شغلات بیت سبیوجت اورگانیزاسی بشه دسترک مبولی پیر بیده ماتی اجاخیست اول بیتی سر دبلبدن არის შეღავათები სახელმწიფო სამსახურში მყოფი მოქალაქეებისთვის. დავინტერესდით და თან აღნიშნავდა, რომ აი ამ შეღავათებით ამ დარჩენილ თანხას 50% სახელმწიფო სამსახურში მყოფ მოქალაქეებს უხდის ადგილობრივი თვითმმართველობა. მასე გითხრეს, რომ ძალაში შევიდა დღეიდან, რომ მეხუთე კლასიდან იღებენ ბავშვებს, მეოთხე კლასიდან აღარო. და ამიტომ ხო, წარჩინებულად ვინც დაამთავრებს. და გუშინ, რა ვიცი, არაფერი არ უთქვია თამის თაობას და დღეს შემოვიდა ძალაშიო, რომ მეხუთე კლასიდან მიიღებენ ბავშვებს მარტო.